სანამ ვიდეოს დავიწყებდე, მინდა ვთქვა, რომ არ დაგავიწყდეთ ჩემი არხის ლაიქება, ზარისხვის გააქტიურება და არხის გამოწერა. ესე იგი, როგორც ჩანს, დავიწყეთ ვიდეო და ვაგრძელებთ ისევ Crash Royale და დღეს ვაპირებ, რომ გადავიდე პირდაპირ. აი, პირდაპირ ვაპირებ, რომ გადავიდეთ, ესე იგი, არენა 5-ზე. არ მოვეშვები, სანამ არენა 5-ზე არ გადავალთ. მეგობრებო, მე მაგალითად არ მოვეშვები ამას და ამას დაუდონატოთ რატომაც არა. ოპა. ესე იგი, მეტი ფული აღარა მაქვს, ბოდიში მეც ვეღარ დაგიდონატებ და დავიწყოთ, მოდი, ბეთლის თამაში, მეგობრებო, პირდაპირ. ბეთლის მისია კი გვაქვს შესრულებული, მაგრამ შეგვიძლია ისე ვითამაშოთ და ავიღოთ ფულები. კლანი არ აქვს, ესე იგი, და კაკუა. No clan. ნუ ვაკერია გავუშვათ, მეგობრებო, აქეთ და ნუ ვაკერი ახლა ძალიან სულელური რაღაც იყო, ახლა რაც გავაკეთებ. მაგრამ ნუ რაც არი ახლა იქით გამომიშვებს რაღაცას ან რამეს ან როგორ ან ჟისთვის. კარგი, მეგობრებო, ძალიან კარგი შეტევა აქვს ამ ვიღაცას ახლა, ვისაც მეთამაშები, მეგობრებო. ძალიან კარგი შეტევა კი არა, ძალიან კარგი კონტრ შეტევა. ვიჩი დავსვათ აქ და საქმე უკვე მოგვარებულია, მეგობრებო. თან ვიჩი ბევრ სკელეტონს აჩენს. ხო, დამავიწყდა, ჩემ ძმასთან ერთად ვიღებ. გამარჯობათ, მეგობრებო. ეს ნუ არ უნდა დამიწყებოდა. ახა ბები დრაგონი დავსვათ აგერ. ესე იგი, და არა, აი ახლა დავშვათ. მეგობრებო, ახლა შევეცდებით, რომ აი ახლა ნაღდავ უნდა გადავიდეთ მეხუთე არენაზე, ხო? შევეცდებით, შეიძლება ვერ გადავიდეთ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩემი გამოწერებისთვის აუცილებლად და ჩემი მაყურებლებისთვის კიდევ ერთხელ აუცილებლად შევეცდები არენაზე გადასვას. ესე იგი, კიდე კარგი ახლა ამან. ნუ დავშვათ, ბარბარიანები. აჰა. კარგია ძალიან. კლიდიშნი რაკაწორიანებული. Ну, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ნუბი არ არის. თუ ნუბი არის, რადგან კლანი არ აქვს, ახლა და დავსვათ ბები დრაგონი. მეგობრებო, დავსვათ ბები დრაგონი აგერ. გუნდი კლანში კაწორიანებული არის. ჰოგი. ამ ჰოგს გავაყოლოთ ახლა. ვაკერია თუ რამე ისეთი გააკეთა. ისე დაუდოთ ამას ზეპინ. ზეპი დაუდოთ, მეგობრებო. კი. აკეთ, ნუ ესე დაუდგათ აგერ ესა. აგერ ახა ეს დაუდგათ. ესეც ასე, სკელეტონ არმია ძალიან კარგია, მეგობრებო. ესე იგი და ასე შემდეგ. ნუ ახა ესე გადავიდეთ აგერ. შეიძლება, ну, დავზებოთ. და შეიძლება ესეც ასე ბარბარიანები და მოვიგე. ну, ესე იგი, ესეც ასე, вот, ау. აქ რატო გამოვედი? ვაიმე. რაღაც შემეშალა. ხო, შემთხვევით რაღაც სხვას დავაწექი, მეგობრებო, და და ესე იგი გამოვიდეთ აქეთ. ესე იგი აქედან ახა ხოლო ფრიჭირდება აქ, ესეც გაკეთებულია, ესეც გაკეთებულია და ხო, ახლა კიდე უნდა ვითამაშოთ და გადავიდეთ აუცილებლად მეხუთე არენაზე, მეგობრებო. უნდა ვიწვალოთ და გადავიდეთ, მეგობრებო, მეხუთე არენაზე. ძალიან ცუდია, ძალიან ცუდია, რადგან ეს შეკუტა ძალიან ცუდია, მაგრამ ნუ პანიკას მოაყვებით. ну, мега миньоны ха. დიდი არაფერია, მაგრამ ზეპი არის. ზეც არ დახარჯა. დიდ მეგა ცუდია. ბარბარიანები. ბარბარიანები მის შეიძლება ვერ მიხეთონ ბარბარიანებმა. თუ ყოველ შემთხვევაში რაღაცას ხო უსამო.
ციცაზე და არა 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 თვითონ პეკავარ და არკ ნარკ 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 კარგი რა კარგი რა სკელეტონები ძალიან მაგრა იმაშრებიან იყურებენ და ასე შემდეგ ჰანთერი სეგიდე ისეც ასე და ნუ დავსვა კერია არა მინი პეკა გააქვს და არა დიდი პეკა ჯანდაბა ისევ და ისევ დიდი პეკა მეგობრებო ნუ ხალხია ბარბარია ხამის ტაქტიკას მინანდლად არ უსმენ ესეც ასკელდონარმია ასკელდონარმია ასკელდონარმიისთვის აღარ მომდის ფული ესეც ასე და არ დარწყა ოპა ნუ თავის ტაქტიკით ნამდვილად აღარ მოგვერევა ეს ვიღაცა შესაძლოა მოგვერიოს სანდარტმანაბულიც არა ვარ რომ ის ვერ მოგვერევა მალე უნდა დაიწყო ეს წუთში ერთ წუთში კი არა ვაფშე აღარ მოუგებ ამას მე ოგრაიდერი ამის ამს არა მეგობრებო აქედან ოგრაიდერი უფ კარგი აქ დავუსვათ ახალ სკელეტონ არმია ამებს აგერ ახა დავუსვათ ბები დრაგონი არა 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 ბები დრაგონი რატო დავსვი რამაც მე გამინიონი ახა დიცი რაფას ვერ უზამს ჩვენ ასე რომ ვთქვათ ასეთ დიდ და ძლიერ რაღაც არმიას ახა მეგობრებო აქ დავსვათ ესე მინი ისე ხა ის მეტეორი როქონდა და დაიპყრობდი 20 წამში სტრაფად უნდა დავიპყროთ ან დავერა წავაგე ჯადა სუდია აი ზეპი ზეპი ამას მარა ზეპი თვერ მოერავით აი რატო არის საჭირო ეს ჩვენი მეტეორი ანუ აი ამ რაღაცის ნაცვლად უნდა დავიყენოთ ზეპეტეორი ლაიტნინგი დაიყენე მაგარია აი ლაიტნინგისთვის სანამ შევაგროვებ აი აქ ნუ მეტეორი დავსვათ ხო არა რომაც არა აქედანც კიდე არაფერი არ მოსულა და ფეთლში შევიდეთ და აი ერთ წამს რაღაც უნდა ნახო პაულა პაულა ამას მოერევით ოპლაში არ აღაწევიანებული მოერევით აა მაგ მაგას არ ნიშნავს რომ მოერევით მეოთხე ენაზეა თან უნდა ნუ ძალიან დიდი ის გამომიჩინა ესე კონკურენტობა ოო არა უსასრული არაფერი არ აგვაქვს თითქმის ხოდა ეგ არის ცუდი ეს ჩმოდი მეგობრებო სასრულები შევინახოთ ესე იგი და თუ საჭირო იქნება მე გამოვიყენოთ მეგობრებო ეს ჩვენი სასრული ეგეთ გაუშვათ ესა სკელტოს ამდე ის ცუცხლი აქ ლუკა აი აქ ნენდა აქედან სიცოცხლე ну 51 ამას ამას შეგარებით მეტი ნუ ამას თავისებურად მიხედავენ მეგობრებო ესენი და არა არა ნაიტი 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 აქ არ უნდა ნუ ჯანდაბას გავშვეთ აქ პრინცი აჰა ვალკერიაც გავაყოლოთ მეგობრებო და ადვილად მოვიგეთ ძალიან კარგი იყო ესე იგი ახლა 1000 უნდა შევამოწმოთ რამდენი გვაქვს მეგობრებო გავდივარ გადავდივარ 200-ზე ვაგებ და ასე შემდეგ ამიტომაც ეს ძალიან ცუდი არის მეგობრებო თან ძალიან ცუდი მოიგე წაღიება მე მოვიგე ეს
ორი მოგება და გადავალთ მეხუთე არენაზე. ნუ მეხუთე არენაზე. ოპა, აჰა, დავაგებ ყოველთვის. ყოველთვის როცა გადავდივარ ამ ორასიანზე პირდაპირ, ჩვენც ხის თავიანი იზმუკდება რა გვია კლანის ის მე პატრონი ასე რომ თქვათ არა კლანი. ზევრი. მშკეთარი ბარბარიანი. მშკეთარი მაგარია ბარბარიანს. სამი დარტყმით კლავს. აუ, იმის ექვსდებოზია. მე დავაგებ ჩემში ძისვის. ვაი. მეგობრებო, აქ ბეიბი დრაგონი. უჩი, მომიკლა ეს ისა ვიჩი. ვიჩი კიდე არ მოკვდა, ხო და ახა მოკვდება. აღარ მაქვს ვიჩი, შენ თავი და სადვის როლე? სადვის როლე? ჩანდა. არა, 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 არ ხნა. ეს პრინცესაა ხო ეს ბარბარიანის ხო ისე წავს აუ ეს ეს არ ვიცი მოგვიგებს თუ არა მაგრამ უფრო ჭორი მოგვიგებს სეგი და აქეთ ის ნუ ა მოდი არა ვიცი მაგათი უშკეთე ნახე რა უკრა ახა ბეიბი დრაგონი. სათურე მე ტენის გაბურღვა იცის ამ რაღაც სიმან და აქეთ დასაც ვაკერია. შეიძლება. ხედავ. ისე იგი მე მე ასე არ განსაზღვრავ ამ ყველაფერს და 2.12 ელექსირი. ფაიერბოლი. ის შეხდა. ბეიბი დრაგონი. ამებს დარტყი შეუტვინო. შეუძლო. ვალკერი უფრო მაგარია უდრე ის დრაგონი. ის არჩევებს კლავს სამი დარტყით. უფრო დიდი უპირატესობა ნუ მას აქვს. მაგრამ ამ მხრიდან გაუშვეთ ახლა პრინცი ეგეთა. აუ, არა, არა. არ მინდა, არ მინდა. ნახე. ეჰა, ცდილობ წავაგე. რატომ? რატომ სულ ესე გეხვეწები მითხარი? რატომ? რატომ ხდება სულ ესე? კარგით, მეგობრებო. ავიღოთ ქვესტი, გამოგვივიდა სკელეტონები და ამით დავამთავროთ ჩვენი ვიდეო. და შემდეგ ვიდეოში აუცილებლად ვეცდები, რომ გადავიდე მე5 არენაზე.